ფედერაციის საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლობა საქართველოში 2015 წლიდან ახორციელებს ბელგიიდან უკან დაბრუნებული მიგრანტების გრძელვადიანი სოციალურ-ეკონომიკური რეინტეგრაციის პროგრამას მათი დასაქმებისა და გადამზადების კუთხით. პროგრამა მთლიანად ფინანსდება ფედასილის მიერ. Beneficiarები, რომლებიც დაინტერესებული არიან სამუშაოს ძებნით, რეგისტრირდებიან ჩვენს მონაცემთა ბაზაში და მათ უწოდებათ სიღრმისეული კონსულტაცია დასაქმებაზე და დასაქმების შესაძლებლობებზე საქართველოში. ამის შემდეგ ხდება მათი უნარების შეფასება და მათი სამუშაოს გამოცდილებიდან, ინტერესებიდან გამომდინარე ხდება გადამისამართება სხვადასხვა პროფესიულ სასწავლებლებში, კვალიფიკაციის შეძენის ან გადამზადების მიზნით. პროგრამის ფარგლებში მათ აქვთ შესაძლებლობა, რომ გაიარონ სტაჟირება ან სამუშაო ადგილზე სწავლება შოლო დასაქმებელთან, რაც ხდის მათი დასაქმების პერსპექტივას მომავალში. 2018 წელს რამოდენიმე წლიანი ემიგრაციის შემდეგ დაბრუნდი საქართველოში მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის დახმარებით მე და ჩემი მეუღლე და ორი წლის ბავშვი. Შემდეგ დაბრუნების შემდეგ დაგვეხმარნენ, რომ გავუკეთებინათ ჩვენი პატარა საოჯახო ბიზნესი და რაც ეტაპობრივად კარგად მიდიოდა ყველაფერი და მიდის კიდეც. Უბრალოდ შემდეგ საჭირო იყო, რომ უფრო კარგად რომ წასულიყო ბიზნესი, შეგვესწავლა ბუღალტრული კურსები და ამაშიც დაგვეხმარა მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაცია, დავამთავრეთ ბუღალტრული კურსები და პარალელურად დავიწყეთ, რომ კიდევ სამსახურიც ქონოდა და მე დავიწყე ერთ-ერთ თბილისის ერთ-ერთ სასტუმროში მზარეულად მუშაობა, ჩემო მეუღლემ კი ბაღში. Да, რომ კარიერულად კიდევ უფრო წინ წავსულიყავით ჩვენ სამსახურებში, საჭირო იყო, რომ მე რაღაც უცხო ენა შეგვესწავლა და დავიწყეთ ახლა ინგლისური ენის შესწავლა. Да, ალბათ ვფიქრობთ, რომ ეს შეგვიწყობს ხელს ჩვენ კარიერულ წინსვლაში. Тренинг центри NB функционирებს 2010 წლიდან. ჩვენთან ხდება ადამიანების გადამზადება ისეთ მოთხოვნად პროფესიებზე, როგორიც არის ფარმაცევტი, ბუღალტერი, კოსმეტოლოგი, მასაჟისტი, ვიზაჟისტი, ტუროპერატორი და ასე შემდეგ. ჩვენ თანამშრომლობთ პარტნიორ კომპანიებთან, სადაც ხდება სტუდენტების გაგზავნა სწავლის დასრულების შემდეგ. ისინი გადიან პრაქტიკას, სტაჟირებას, რის მერეც იწყებენ მუშაობას. ასეთი ხელშეწყობით ცენს უკვე მრავალი ადამიანი ყავს დასაქმებული. 2017 წელს მეუღლესთან და შვილებთან ერთად, რომელთაც ერთ-ერთი საგანმანათლებლო პრობლემა დაუბრუნდით საქართველოში. ამ ყველაფერში დამეხმარა ბელგიის მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაცია და ფედაზილი. დაგვაფინანსა ფულით, რომელთაც უყიდეთ საქონელი და მიუყავით მისაქონლებას ხელი. ამავდროულად დაგვაფინანსა ჩემი შვილის ანანოს მკურნალობის ხარჯები საქართველოში. საქართველოს ჩამოსვლის შემდეგ გავიარე ტრენინგ ცენტრში გადამზადება ფარმაციის კურთხით, რადგან ვარ ფარმაცევტი პროფესიით. პარალელურად გავიარე მასაჟის კურსები, რათა ჩემს შვილს დახმარებოდი ზედმეტი დანახარჯების გარეშე. ასევე გაიარა ჩემო მეუღლემ მსახურავების დახურვის კომპანიაში ტრენინგი, რის შემდეგაც დასაქმდა და ამჟამად მუშაობს. პროფესიით ვარ ფარმაცევტი, მინდოდა რომ გამელო კურსები და ასევე მე დამეწყო მუშაობა, რომელიც ჩემი ოცნება იყო, თან ოჯახს დავეხმარებოდი ამ ყველაფრით ჩემოსავლით. ამაში ყველაფერში დამიდგა ბელგიის მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაცია და ასევე ფედაზილი. ამ ყველაფრის შემდეგ გაგვიადვილდა რეინტეგრაცია საქართველოში. ახლა უკვე ვიცით, როგორც უნდა ვიცხოვროთ. 2008 წელს მეუღლესთან ერთად მოგვიწია ბელგიაში წასვლა, სადაც ვიცხოვრეთ 8 წელიწადი. ამ პერიოდში ბელგიაში მომწია სხვადასხვა პოზიციებზე მუშაობა, სხვადასხვა მიმართულებით. 2016 წელს ვიზა ლიბერალიზაციის ფარგლებში საქართველოში დაბრუნება მოგვიწია. განათლებით ფილოლოგი ხელოვნებაცოდნე, იტალიური ენის სპეციალისტი ვარ, თუმცა მაინც გამიჭირდა სამსახურის მოძებნა. ბელგიის მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციისა და ფედაზილის ხელშეწყობით მივიღე დახმარება, სარეინტეგრაციო დახმარება, რომლითაც მცირე ბიზნესი წარმოვიწყე, ბელგიური ვაფლების წარმოება. გარკვეული წინააღმდეგობები უშუალოდ უკვე ბაზარზე გასვლის შემდეგ შემეკვნა, ამიტომ სასწრაფო წესით უნდა მეძებნა სხვა რაიმე საშუალება, რითიც თავს ვირჩენდით. მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციასთან კონსულტაციის პერიოდში მივიღე ინფორმაცია გადამზადებისა და დასაქმების პროგრამასთან დაკავშირებით, რომელიც ასევე ბელგიის მხრიდან ფინანსდებოდა. და მათი დახმარებით და დაფინანსებით გავიარე სასტუმროს მენეჯმენტის სამკვირიანი კურსი.
გარკვეული პერიოდის შემდეგ სასტუმროს მიმართულებით დავსაქმდი და ამ სფეროში მოღვაწე მეგობრების შემოთავაზებას დავთანხმდი ამჯერად, რაც ითვალისწინებდა ტურისტული კომპანიის თანამფლობელობასა და მენეჯერობას. დღემდე ვეწევი ამ საქმიანობას და პარალელურ რეჟიმში აი ამ სასტუმროში, სასტუმრო გრინთაუერში მუშაობ როგორც გაყიდვების მენეჯერი. ვფიქრობ, რომ ჩემი ჩამოსვლიდან ეს მონაკვეთი იყო მუდმივი ძიების, საკუთარი თავის აღმოჩენისა და რეინტეგრაციის პერიოდი, რაშიც ძალიან დამეხმარა მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის დასაქმებისა და გადამზადების პროგრამა. ტურიზმისა და სასტუმროს მართვის აკადემია არის არამომგებიანი ორგანიზაცია, სასწავლო დაწესებულება, სადაც ძალიან პოპულარული და მოთხოვნადი ტრენინგები და პროგრამები ისწავლება. ყველაზე გრძელვადიანი ტრენინგები, რაც ჩვენ პროგრამა, რაც ჩვენს ორგანიზაციაში ისწავლება, ეს არის 4-თვიანი ტრენინგი, სასტუმროს მართვის ინტეგრირებული კურსი. კურსის დასრულების შემდეგ ჩვენი მსმენელები გაივლიან სტაჟირებას სხვადასხვა ბრენდულ სასტუმროებში და შემდეგ უკვე ეხსნებათ გზა დასაქმებისკენ. რაც შეეხება დასაქმების სტატისტიკას, ორგანიზაციაში დაახლოებით 95% ჩვენი კურსდამთავრებულების უკვე დასაქმებულია და დღესდღეობით ძალიან წარმატებით მუშაობენ სხვადასხვა სასტუმროებში, არამხოლოდ თბილისში, არამედ რეგიონებშიც. ტურიზმისა და სასტუმროს მართვის აკადემიის მისია არის საქართველოს მასშტაბით მომსახურების სფეროს გაუმჯობესება, ანუ მაღალი ხარისხის სერვისის მიწოდება მომხმარებლისთვის და ასე ვთქვათ, მსმენელების, ჩვენი კურსდამთავრებულების დასაქმების ხელშეწყობა.